განუგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. როგორც წინა საუბრის დასასრულს აღნიშნეთ, ჩვენ უკვე კონკრეტულად შევეხებოდით ადრე ჩამოყალიბებული ეტაპების შესაბამისად, უფრო ზუსტად ეკლესიის მამათა სწავლების საფუძველზე ცალკეული განხრთობითი ეტაპების განხილვის შემდეგ საკუთრივ დიდაქეს ტექსტს განვიხილავდით ხსენებულ ეტაპებთან მიმართებაში. უკვე თქვით და კვლავ გავიმეორებთ, რომ დიდაქე არა მხოლოდ შინაარსობრივად ესადაგება ადამიანის განხრთობის გზაზე არსებულ ცალკეულ ხარისხებს, ცალკეულ ეტაპებს, არამედ მისი სტრუქტურაც უეჭველად ამგვარია. მიუხედავად იმისა, რომ დიდაქესთან დაკავშირებით ლიტერატურა საკმაოდ მრავალრიცხოვანია, ყოველ შემთხვევაში, რასაც ჩვენ გაცნობილი ვართ, სამწუხაროდ ამ ასპექტზე ყურადღება გამახვილებული არ გახლავთ, ესე იგი დიდაქეს სტრუქტურაზე ამ კუთხით. არ დავფიქრებთ, რომ ეს უეჭველად საგულისხმო რამ არის და რომ დიდაქე სტრუქტურულადაც წინასწარი გააზრების, შეგნებული წინაგეგმის ნაყოფი გახლავთ. პირველი ეტაპი კვლავ გავიხსენებთ განხრთობის გზაზე, ესაა გამწმენდელობითი ეტაპი, ეკლესიური ასპექტით კათაქმეულური ეტაპი, ვიდრე ადამიანი ეკლესიაში შევიდოდეს, ვიდრე მისთვის ლიტურგიკული ცხოვრება დაიწყებოდეს, ამგაგებით კათაქმეულურ ეტაპს ჩვენ შეგვიძლია წინა ლიტურგიკული, ესე იგი ლიტურგიკისთვის მოსამზადებელი ეტაპი უწოდოთ. ესაა ის ეტაპი, როდესაც ადამიანი იღებს დამოწყურას, სათნოებით სწავლებას, განიცმენს თავის თავს უკეთური აზრებისაგან, იმ გაუკუღმართებული ცხოვრების ჩვევებისაგან, რაც ქრისტიანული სარწმუნოების მიღებამდე ჰქონდა მას, და შესაბამისად თანდათანობით შეამზადებს და გარდაქმნის თავის თავს იმისათვის, რომ მასში ნათლისღებითი სულიწმინდისეული ნათელი დამკვიდრდეს. ანუ ადამიანი კათაქმეულური ეტაპის ჟამს, გამწმენდელობითი ეტაპის ჟამს თავის თავს თანდათანობით შეამზადებს საღვთო ჭურჭლად იმ ასკეზისის საფუძველზე, რაც ქრისტიანული ცხოვრების, ყოფითი ცხოვრების განუყრელი ნაწილია. აი ამ ეტაპის განწმენდელობით, იგივე კათაქმეულური ეტაპის შესაბამისი გახლავთ დიდაქეს პირველი ნაწილი, რომელსაც მკვლევართა შორის ჩვეულებრივ ეწოდება მოძღვრება ორი გზის შესახებ. ესაა ის დამოძღვრითი ნაწილი დიდაქესი, სადაც ცალკეულ შეგონებათა შესაბამისად ადამიანმა უნდა იღვაწოს ერთი მხრივ უკეთურებათა მოსაკვეთად, მოსაშორებლად, ამოსაძირკვად თავისი თავისგან, ხოლო მეორე მხრივ სათნოებათა მომუშაკებისათვის, სათნოებათა მოღვაწებისათვის. სწორედ ესა ორი გზა, ორი გზის მოძღვრება, ანუ ერთი მხრივ გზა ცხოვრებისა, გზა ხსნისა, ხოლო მეორე მხრივ გზა წარწმედისა, გზა დაღუპვისა. ამ ორი გზის გაცნობიერება, რა თქმა უნდა, ადამიანის არჩევანს, მის თავისუფალნებას, გამოკვეთილ მიმართულებას აძლევს, თუ რა უნდა ინდომოს მან, თუ კი იგი ცხონების მოსურნეა. რა თქმა უნდა, ეს ნაწილი დიდაქესი თითქმის მთლიანად სახარებისეული სწავლებით არის ახსილი, ცალკეულ მუხლებთან, სახარებისეულ, ცალკეულ ევანგელურ მუხლებთან დამთხვევა ზოგჯერ თითქმის სიტყვასიტყვითია. აქ არის სწავლება, თქვათ, იმის შესახებ, რომ ადამიანს, რომელსაც ორი პერანგი აქვს, ერთი თავის მოძმეს, რომელსაც არც ეს ერთი პერანგი არ აქვს, უნდა განუყოს, რომ მარადიული თანაშეწევნა მოყვასისადმი არამხოლოდ იმ მოყვასისთვის ხელი შეშველება, არამედ თვითამ პიროვნების სულისთვის საცხოვნებელი რამ ქმედება საკუთარი თავისთვის, რომ ყოველი ნაბიჯი, რაც ადამიანმა უნდა გადადგას სიკეთისაკენ, აუცილებლად ღვთისა და მოყვასის სიყვარულით უნდა იყოს გამსჭვალული, რომ ადამიანი აუცილებლად უნდა განიმზირებოდეს იმ ქვეყნიური საიქიო ცხოვრების საუკეთესო ნაწილისკენ, სასუფევლისკენ, რომ ქრისტეს მიერი აღთქმა მის გულში, მის სულში ამოტვიფრული უნდა იყოს წარუშლელი სულიერი ასოებით, ეს ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ ადამიანი ყოველ მხრივ უნდა განერიდოს წარწმედის გზას, სიცურვეს, ტყუილს, კაცისკვლას, ცილის წამებას. სხვათა შორის აქვეა ხსენებული ის უკიდურესად გაუკუღმართებული ქმედებანი, რაც ჩვეულებრივ სოდომ გომორულ ცოდვად იწოდება. იქნება ეს კაცისგან კაცის კენალ ტოლვა, ბავშვისგან სქესობრივი ტოლვა და სხვა, რომლებიც ეკლესიის მიერ მოგეხსენებათ უკიდურესადაა დაგმობილი. ყოველგვარი ამგვარი უკეთურებისგან დიდაქეს პირველი ნაწილი განაკრძალებს, ანუ განაშორებს
პიროვნებას, რომელიც ღმერთს, რომელიც ჭეშმარიტებას ეძიებს. ეს პირველი ნაწილი იმდენად თავისთავადი კერძოობითი დანიშნულებისაა, რომ როგორც უკვე ერთგზის ქონდა ამაზე აღნიშნვა, იგი როგორც ჩანს თვით ბერძნულშიც ალბათ დამოუკიდებლად არსებობდა, ყოველ შემთხვევაში ლათინურ ენაზე მხოლოდ ეს ნაწილია დიდაქესი თარგმნილი და ჩვენამდე შემონახული. და ამ ნაწილს სათაურშივე აქვს სწორედ ის განსაზღვრება, რაც ჩვენ უკვე ვთქვით მოძღვრება, ანდა თუ ზუსტად დავიცავთ ლათინურ ტერმინს, დოქტრინა ორი გზის შესახებ. ადამიანი, რომელიც ღირსეულად განვლის ამ პირველ ეტაპს, მიიღებს იმ საუფლო დამოცხურას, გააცნობიერებს, თუ რა არის წარწმედის გზა, ყოველგვარ წარმწმედელ მოქმედებას და ვნებას თავისთავისგან ამოძირკვავს, ყოველგვარ მაცხოვნებელ სათნოებას და სიკეთეს თავისთავში დაიუნჯებს, ანუ კათაქმულურ ეტაპს ღირსეულად აღასრულებს, ამგვარი მოღვაწე წარსდგება ეკლესიის კარიბჭის წინ, როგორც უკვე მზადმყოფი ჭეშმარიტების მიღებისა. და ეს მზადყოფნა თავისთავად გულისხმობს მეორე ეტაპზე, მეორე ხარისხზე ასვლას, ამაღლებას, რაც ეკლესიური ცხოვრების დაწყების დასაბამია, ადამიანის ეკლესიის შვილად გახდომის საფუძველია. კათაქმეველი ჯერ კიდევ არ ითვლება ეკლესიის შვილად, ამიტომაა, როდესაც ტაძარში მსახურება აღესრულება, კერძოდ შამის წირვა, რა თქმა უნდა, გარკვეულ ნაწილს, დასაწყის ნაწილს კათაქმეველებიც ესწრებიან, მაგრამ ლიტურგიის არსებითი ნაწილის, რომელსაც მართალთა ლიტურგია ეწოდება, უშუალოდ შეწირვის აღსრულებელი ნაწილის, როდესაც პური და ღვინო არსებითად გარდაიქმნება, ანუ გარდაარსდება მაცხოვრის სისხლად და ხორცად, აი ამ ნაწილზე, ლიტურგიის ამ ნაწილზე დასწრების და მით უმეტეს ლიტურგიის ამ ნაწილის დაბოლოების ჟამს წმინდა ზიარებაში მონაწილეობის უფლება თავისთავად ცხადია კათაქმელებს არანაირად არ აქვთ. ისინი ესწრებიან მხოლოდ პირველ ნაწილს, ეგრეთ წოდებულ შეგონებით დამოცხურით ნაწილს. ესაა ნაწილი, სადაც მოიტანება და ხმამაღლა იკითხება ცალკეული საკითხავები ძველი და ახალი აღთქმიდან, და ამ ნაწილს, ეგრეთ წოდებულ ლიტურგიის კათაქმეულურ ნაწილს, ანუ კათაქმეულთა ლიტურგიას, აბოლოებს მოძღვრის ქადაგება. კათაქმეულებს უფლება აქვთ მოძღვრის ქადაგებასაც დაესწრონ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ქადაგება სწორედ დამოძღვრითია, სწორედ შეგონებითია, ისე როგორც დიდაქეს პირველი ნაწილი, და ყოველთვის უპირველეს დანიშნულებად მოძღვრის ქადაგება სწორედ კათაქმეულთა რწმენაში გამტკიცებას ისახავს. რა თქმა უნდა, ქადაგება ყველა დამსწრისათვის არის განკუთვნილი, რომლებიც ტაძარში ყოფობენ იმ ჟამს, წმინდა ლიტურგია რომ აღესრულება, თუნდაც უაღრესად აღმატებულნი მოძღვრებაში, სიწმინდეში ქრისტიანები, მორჩილებითა და დიდი გულისყურით ისმენენ ამ ქადაგებას სამღვდელო პირისას, საეპისკოპოსო პირისას, კიდე უფრო გამტკიცდებიან, კიდე უფრო მეტი საეკლესიო და ზოგადად ქრისტიანული მადლმოსილება ენიჭებათ მათ, მაგრამ მაინც აღნიშნავთ, რომ პირველ რიგში დანიშნულება ქადაგებისა იყო კათაქმევლებისადმი. იყო, ვამბობთ იმის გამო, რომ კათაქმევლობის ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, კათაქმევლობის წესი მრავალ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც, როდესაც მთელი ქვეყანა ქრისტიანული გახდა, თანდათანობით მოიშალა. მოიშალა იმიტომ, რომ უკვე ახალ დაბადებულები ჩვილობიდანვე ქრისტიანები არიან, უკვე მთელი თაობებია, რომლებიც დაბადებიდანვე ქრისტიანებად არიან მონათლულები, ხოლო კათაქმევლობა, როგორც უნათლაობა, ჩვეულებრივ ზრდასრულობას გულისხმობს, როცა ადამიანი ზრდასრული უნათლავია, ქრისტიანულ რწმენას მიიღებს, მაგრამ ჯერ კიდევ არ მიუღია წმინდა ნათლისღება. და თუ დაბადებიდანვე ადამიანები უკვე მონათლულები არიან, კათაქმევლობის აუცილებლობა უკვე გამქრალია, და მიუხედავ ისა, რომ ლიტურგიაში ეს ნაწილი კვლავ სრულდება საკითხავების სახთო წერილიდან, იმიტომ რომ თუმცა ეს ნაწილიც პირველ რიგში სწორედ თავის დროზე კათაქმევლებისადმი იყო მიმართული, რომ ისინი რწმენაში კიდევ უფრო განემტკიცებინა და ჭეშმარიტად მოემზადებინა ნათლისღებისთვის, კათაქმევლობის გაუქმების შემდეგ, ფაქტობრივი გაუქმების შემდეგ, როდესაც ტაძარში არც ერთი კათაქმეველი აღარ იყო და ყველა ქრისტიანი იყო, ყველა მონათლული იყო, ეს ნაწილი, რა თქმა უნდა, ლიტურგიას მაინც არ ჩამოშორებია, თავისთავად ცხადია, რამდენადაც ამ ნაწილს თვით ჭეშმარიტად მონათლულთათვის და თუნდაც სრულყოფილი ქრისტიანებისთვისაც კვლავაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ნებისმიერი ტექსტი სახთო წერილისა მარადის შეახსენებს უზენაეს სიწმინდესა და უზენაეს მოძღვრებას ყოველ ქრისტიანს, და ამიტომაა, რომ სახთო წერილის კითხვა, რაც უფრო წარემატება
მოძღვრებაში ეზა თუ ის პიროვნება საღვთოწერილის კითხვა მისთვის კიდევ და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება. საღვთოწერილში ახალ-ახალ სწავლებათა და ახალ-ახალ სულიერ სიწმინდეთა და მადლმოსილებათა აღმოჩენა და რაც თავის მხრივ დაუსრულებელი პროცესია ყოველი ქრისტიანის თანამდევი გახლავთ მთელი ცხოვრების გზაზე. ამიტომ ეს ნაწილი განუშორებელია ლიტურგიისგან, თუმცა კვლავ აღნიშნავთ პირველი შის გათაკმევლებს მიემართებოდათ. არათუ ეს ნაწილი არ გაუქმებულათ, თვითის სიტყვებით, რაც კონკრეტულად გათაკმევლებს გულისხმობს, გათაკმევლნო განვედით ნუინმე გათაკმევლთაგანი, რომელთა წარმოთქმის ჟამსაც გათაკმევლები თავის დროზე, როცა გათაკმევლობა არსებობდა, გადიოდნენ ტაძრიდან, ეს ნაწილიც და ეს სიტყვებიც შენარჩუნებულია. შენარჩუნებულია იმიტომ, რომ მიუხედავად იქ დამსწრეთა მონათლულობისა, გამორიცხული არ არის, რომ ვინმე მაინც იყოს გათაკმევლთაგანი თუნდაც ერთი. და ამიტომ ეს სიტყვები სიფრთხილისათვის, რა თქმა უნდა, მარადის არის ჩართული ლიტურგიაში და მარადის წარმოითქმის. ჩვენ არასოდეს არ ვიცით ზედმიწევნით ამა თუ იმ მსახურებას ყოველთვის ვინ ესწრება. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს წმინდა სიტყვები, განმაკრძალველი სიტყვები, რომ სიწმინდეს, ანუ მართალთა ლიტურგიას, აღარ გაყვებოდეს ისეთი პირი, რომელიც არ არის უფლებამოსილი ამ წმინდა მსახურებაზე დასწრებისა, აი ამგვარი განკრძალება, ანუ კრძალვა სიწმინდისა, არათუ ფუჭია და უფუნქციო, თუნდაც რომ მართლაც არავინ არ იყოს გათაკმევლთაგანი მოცემულ შემთხვევაში ტაძარში, არამედ იმ უდიდესი საღვთოშიშის დადასტურება, რის გარეშეც არც ერთი მსახურება არ ახსრულდება. ამრიგად ლიტურგიის პირველი ნაწილი თავისთავად არის შესაბამისი კათაკმეულური ეტაპისადმი, თავისთავად არის შესაბამისი ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ განსახილველი ძეგლის პირველი ნაწილისა, რაც გულისხმობს დამოცურას, სახარებისეულ სწავლებათა შეხსენებას იმ პიროვნებისადმი, რომელმაც ქრისტიანული წმენა მიიღო. და კვლავ აღნიშნავთ, ღირსეულად განმვლელი ამ სარბიელისა წარდგება იმ მეორე ეტაპის პირისპირ, რაც უკვე ნათლისღებას გულისხმობს. ფიქრობთ, არ იქნება ინტერესმოგლებული იმის აღნიშნვაც, რომ ჯერ კიდევ ამ კათაკმევლურ ეტაპზე მხოლოდ კათაკმევლები ზოგჯერ არ მოიაზრებიან. მართალია, დამკვიდრებული წესით პირველი ლიტურგიის პირველი ნაწილის დასრულებისას მხოლოდ კათაკმევლები გადიან ტაძრიდან, ჩვეულებრივი წესი ასეთია, მაგრამ ყოველთვის ასეთი ვითარება არ გახლდათ. წმინდა დიონისე არეოპაგელი, რომელსაც ეკუთვნის ყველაზე ძველი ეკლესიოლოგიური შრომა სახელწოდებით საეკლესიო მღვდელმთავრობის შესახებ, რაც ძველ ქართულად თარგმნილი გახლავთ წმინდა ეფრემ ცირის მიერ, აი ამ შრომაში ხსენებული მოძღვარი სამ კატეგორიას, სამ დასს გამოყოფს იმათგან, რომლებმაც ლიტურგიის პირველი ნაწილის, ეგრეთ წოდებული კათაკმეულთა ლიტურგიის დამთავრების ჟამს ტაძარი უნდა დატოვონ. ეს სამი დასი რომელია? საკუთრივ კათაკმეულები, რომლებზეც უკვე ვისაუბრეთ, ანუ მოუნათლავნი. მეორე, ეს გახლავთ შფოთიანნი, ასე იწოდება ის ქართულ თარგმანში, შეპყრობილნი. ესენი არიან, ამ დასის წევრები არიან ის პირები, რომლებიც უკეთური ძალისგან შეპყრობილნი არიან და ტაძარში მსახურებას ესწრებიან, რომ განწმენდილ იქნენ. ბერძულად მათ ეწოდებათ ენერგუმენოი, ანუ პირდაპირ რომ თარნო ჩვენ ეს სიტყვა, მოქმედებულნი, გარკვეული ძალის მოქმედების ქვეშ მყოფნი. ენერგეია ბერძნული ქართულად ითარნება როგორც მოქმედება, სმნა ენერგეო, ესე იგი მოქმედებდა. ვნებითი გვარის მიმღეობა ენერგუმენოს ნიშნავს, ძველ ქართულად ასე ითარნებოდა, მოქმედებული, ანუ მოქმედების ქვეშ მყოფი. აი ეს მოქმედებულნი, მოქმედების ქვეშ მყოფნი, ანუ ეფრემ ცირის თარგმანით შფოთიანნი, იგივე შეპყრობილნი, ასევე გადიან კათაკმევლებთან ერთად ტაძრიდან, რადგანაც ითვლება, რომ ამგვარი პირებიც გაუწმინდურებულნი არიან და არც მათ აქვთ უფლებამოსილება იმისა, რომ უზენაეს სიწმინდეს მართალთა ლიტურგიას დაესწრონ და შედეგი, ნუ უკეთილესი ნაყოფი ამ ლიტურგიისა წმინდა ზიარება მიიღონ. და მესამე დასი, რომელიც ასევე გადიოდა ტაძრიდან, იწოდებიან როგორც სინანულსა ქვეშემ ყოფნი. წმინდა დიონისე არეოპაგელი ამ დასს საგანგებოდ მსჯელობს, როდესაც გვაუწყებს, რომ ეს პირები თუმცა მონათლულნი არიან, ესე იგი ამ დასის წევრები თუმცა მონათლულნი არიან, მაგრამ ისინი ამა თუ იმ ძიმე ცოდვის ჩადენის გამო ასევე არ არიან უფლებამოსილნი და არც მათ აქვთ ნებართვა იმისა, რომ მართალთა ლიტურგიას დაესწრონ. ისინიც კათაკმეულთა ლიტურგიის შემდეგ გადიოდნენ ტაძრიდან.
აი ეს სამი დასი, როდესაც გამოცალკევდებოდა, ხოლო და ამის შემდეგ იწყებოდა მართალთა ლიტურგია, კვლავ აღნიშნავთ, რომ დაბოლოვდებოდა რა საკუთრივ სამღვდელო პირის, ანდა საეპისკოპოსო პირის, ეპისკოპოსის ანდა ღვთლის ქადაგება. თუ დღეს ქადაგება გადატანილია ლიტურგიის ბოლოს, ძველად ეს ქადაგება წარმოდგენილი იყო სწორედ ამ ორი ნაწილის შუაში, გასაყარზე, კათაქმეულთა ლიტურგიის დასრულების შემდეგ სამღვდელო პირი წარმოთქვამდა ქადაგებას და ქადაგების დასრულების შემდეგ, როცა უკვე ტაძრიდან გადიოდნენ ხსენებულ დასთა წევრები, აი ამის შემდეგ უკვე მართალთა ლიტურგია აღესრულებოდა. გადატანა ქადაგებისა შუა ნაწილიდან ბოლოში განაპირობა იმ გარემოებამ, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, როცა კათაქმეულობა ფაქტობრივად გაუქმდა იმ მიზანდასახულობით, რომ ლიტურგია არ შეფერხებულიყო და ერთმთლიან პროცესად წარმოჩენილი იყო, იმიტომ რომ ქადაგების ჩართვა შუაში მაინც რაღაცნაირად აფერხებს ლიტურგიის როგორც სულიერი პროცესის მსვლელობას. თავის დროზე მას უწმინდესი საფუძველი ჰქონდა და ამიტომ თავისთავად ცხადია გამართლებული იყო, მაგრამ როდესაც ეს საფუძველი უკვე რეალური აღარ არის, იმიტომ რომ რეალობაში კათაქმეულობა, როგორც ასეთი აღნიშნავთ, აღარ არსებობს, ლიტურგია რომ ერთმთლიან პროცესად აღსრულებული იყო, ქადაგება გადატანილი იქნა ბოლოში. ამრიგად პირველი ნაწილის აღსრულება, ეს თავი და პირველი ნაწილის წარმატებით განულა, ლიტურგიის პირველი ნაწილის მთელი გულისმენა და შეთვისება, იგივე კათაქმეულური ეტაპის წარმატებით გავლა, იგივე დიდაქეს პირველი ნაწილის დამოძღვრითი ნაწილის საღვთო გულისყურით შესმენა და შეთვისება და საქმეთ ქცევა. მეორე ეტაპი, როგორც აღნიშნეთ, ნათლისღებას უკავშირდება. ნათლისღებით იწყება ეკლესიური ცხოვრება და მართლაც ჩვენ ხედავთ, რომ დიდაქეს იმ პირველი ნაწილის შემდეგ, რასაც დამოძღვრითი ნაწილი შეგვიძლია უწოდოთ, ორი გზის შესახებ მოძღვრება შეგვიძლია უწოდოთ, აი ამ პირველ ნაწილს უკვე მოსდევს ის მონაკვეთი, ის ტექსტობრივი მონაკვეთი, სადაც ნათლისღების შესახებ არის უწყება. ნათლისღების შესახებ დამოუკიდებლად იმისა, რომ ეს მეორე ეტაპის შესაბამისია, დიდაქესეული უწყება თავისთავად გახლავთ საყურადღებო ამ უწმიდესი საიდუმლოს ისტორიისთვის. კარგად არის ცნობილი, რომ არსებობს პაექრობა იმასთან დაკავშირებით, ნათლობის საიდუმლო ხილული სახით აუცილებლად წყალში შთაფლვითად უნდა აღსრულდეს თუ თავზე დასხმითად. რა თქმა უნდა, საეკლესიო ისტორიაში ეს საკითხი კარგახანია, გარკვეულია, აურაცხელი შემთხვევებია, როგორც შთაფლვითი ნათლობის, ასევე დასხმითი ნათლობისა, და პირუკუ ერთი შემთხვევაც არ არის იმისა, რომ დასხმითად მონათლული, თავზე სამგზის დასხმითად მონათლული, ვინმეს მეორე გზის გადაენათლოს. ამგვარ რამეს საეკლესიო ისტორია არ იცნობს, ხოლო იმას, დასხმით ნათლობას, ერთგზისად შესულებულს, იმიტომ რომ ნათლობა ყოველთვის ერთგზისია და ჭეშმარი და ჩერაცხილს, მრავალი ფაქტი ადასტურებს. ჩვენ გვქონდა მხრივ შესაძლებლობა წერილობით გამოგვეკუთვნებინა სალგეული უმნიშვნელოვანესი დოკუმენტები. შეგახსენებთ მათგან ორს, ყველაზე მნიშვნელოვანს, ერთი ეს გახლავთ, წმინდა ევგრაფის შესახებ ჰაგიოგრაფიული უწყება, როდესაც წმინდა მინა, მას წმინდა მინას ამ უდიდესი მოწამისა და მოღვაწის განჩინებით ხსენებული პირის ნათლობა აღსრულდება ეპისკოპოსთაგან ყველასთან დასრებით თავზე სამგზისი დასხმით. იქ პირდაპირ წერია, რომ ტანსაცმელიც ეცვა, რა თქმა უნდა, მას იქვე ტაძარიც იყო ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში მათ ივალდებულეს, ეპისკოპოსებმა ივალდებულეს, რომ ყველას თვალწინ ის თავზე სამგზის დასხმით მოენათლათ და ამის შემდეგ ეს პიროვნება თვით უდიდესი მოღვაწე გახდა და ერთ-ერთი მნათობი ეკლესიისა. არანაირი, რა თქმა უნდა, იოტისოდენ ეჭვის შეტანაც კი რამდენად იყო ჭეშმარიტი ეს ნათლობა და რატომ არ მოხდა მისი გადანათლა და რა მაიძულად, არაფერი მაიძულებელი არ იყო. თუ გარეგნულად შთაფლვითი ნათლობა გადამწყვეტი მნიშვნელობისაა, ცხადია ამ ძეგლში ეს მოვლენა ასე ამგვარად არ იქნებოდა აღწერილი, რადგანაც კვლავ გავიმეორებთ, იქვე იყო ტაძარი, არავითარი გარეგანი იძულება და იმგვარი ვითარება არ იყო, რასაც ზოგჯერ ჩვენ წმინდა მოწამეებთან ხვდებით, რომლებიც ციხეებში არიან, უკიდურეს შემთხვევაში არიან და უკიდურეს მდგომარეობაში არიან და შესაბამისად ნათლობის საიდუმლო ზოგჯერ მათზე გამარტივებული ანდა სხვაგვარი წესით აღესრულება, ამაზე ჩვენ ქონდა თავის დროზე მსჯელობა. ეს იყო სრულიად ჩვეულებრივი ვითარება, ყოველგვარი გარეგანი ძალდატანების გარეშე მიმდინარე მოვლენა და მხოლოდ და მხოლოდ წმინდა მინას ამ უდიდესი მოწამის ნებამ განსაზღვრა, რომ ამგვარად მონათული იყო ეს პირი. კიდევ ამასთან დაკავშირებით გავიხსენებ წმინდა კვიპრიანე კართაგენელის ამ უდიდესი მღვდელმოწამის
საგანგებო განჩინებას იმის შესახებ, რომ თუკი ეკლესიაში სარწმუნოებრივად აღესრულება და კანონიკურად აღესრულება ნათლობის წესი, არანაირი განსხვავება არა იმაში და არანაირი ნაკლოვანება არ აქვს იმ ნათლობას, რომელიც დასხმითი წესით აღესრულება. ჩვენ ეს სწავლება ამ უდიდესი ღვთელმოწამისა, მესამე საუკუნის 50-იანი წლების ღვთელმოწამისა გამოაქვეყნეთ ლათინურ ენაზეც და მიუთითეთ იქვე ხელნაწერებიც, რომლებიც უძველესი პერიოდიდანაა მოღწეული, აურაცხელი რაოდენობით, მე-6 საუკუნიდანაა და ასეთი უარქაულესი ვითარება ხელნაწერებს საზოგადოდ იშვიათი მოვლენაა. მე-6 საუკუნიდან მომდინარე ხელნაწერებს შემონახული აქვთ წმინდა კვიპრიანე კართაგენელის ეს უმნიშვნელოვანი სწავლება და სხვა. მრავალი არ გვინდა, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ეს წყაროებიც საგმარისია. ერთ-ერთ და გვერდით წყაროდ ჩვენ შეგვიძლია დიდახის ტექსტის მოვიშველიოთ. რა თქმა უნდა, როდესაც ამ საკითხებზე თავის დროზე წერილობითად ვშელობდით, ჩვენ დიდახის ტექსტს ვიმოწმებდით, იმიტომ რომ დიდახის ტექსტი იდგა დღის წესრიგში. მავანმა დიდახე მიიჩნია უკუღმართ ძეგლად და ამიტომ რამდენადაც დიდახის ტექსტის მართებულობის საკითხი იდგა, ჩვენ ამ ტექსტს შევეხეთ სწორედ. თორემ დიდახის ტექსტი კი არ არის გადამწყვეტი დასხმითი ნათლობის ისტორიისთვის. ჩვენ შეგვიძლია დიდახის ტექსტი და მასში არსებული მონაცემი საერთოდ არ გვეხსენებინა. იმდენი წყაროა სხვა დანარჩენი, აურაცხელი და უნიშნულოვანის და უაღრესად დეტალური და ერთაზროვანი წყაროები და ხოლ დიდახის ტექსტი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლებოდა მოტანილიყო, რომ განმარტებულიყო დიდახე ეს მართებული სწავლების შემცველი ძეგლია და ისიც იმავეს ადასტურებს. არათუ ის, რომ დიდახეს სწავლება დავადასტუროთ სხვა მონაცემებით, არამედ სხვა უწმინდესი მონაცემები, კვიპრიანე კართაგენელისა, ხსენებული უწმინდესი მარტვილობისა, რომელიც ყველა ენაზეა შემონახული, წმინდა გრიგოლ ნოსელის პირდაპირ და სავსებით ცხადი უწყებისა, ქართლის მოქცევის ასევე სავსებით ზედმიწევნითი უწყებისა და სხვა, ამ ყველაფერის გვერდით დაგვეყენებინა დიდახე, როგორც იმავე სწავლების ჭეშმარიტი გადმოცემი. ახლა რამდენადაც კონკრეტულად დიდახეს ვეხებით, ამ მონაკვეთსაც შევეხებით, რაც ნათლობას უკავშირდება და რაც ამგვარი სახის გახლავთ. ეს ნაწილი დიდახეს ზოგჯერ სამწუხაროდ ვერ არის მართებულად გაგებული და ცხადია შევეცდებით, რომ განმარტოთ თუ რომელია ეს მართებული გაგება. დიდახე კონკრეტულად ნათლობასთან დაკავშირებით გვაუწყებს, რომ ნათლობა შეიძლება აღსრულდეს 4 სახოვნად. პირველი სახეობა ნათლობისა, ესა გამდინარე წყალში შთაფლვითი მონათლობა, ანუ ჩაძირვითი მონათლობა. მეორე სახეობა ესა დამდგარ ცივ წყალში შთაფლვითი ნათლობა. მესამე სახეობა ესა დამდგარ თბილ წყალში შთაფლვითი ნათლობა და მეოთხე სახეობა ესა თავზე და სამგზისი დასხმით მამის ძისა და სულიწმიდის სახელით მონათლობა. როდესაც ჩვენ ამ ფაქტებზე ყურადღებას ვამახვილებთ, ზოგს ებადება ამგვარი აზრი, რომ თითქოს მეოთხე სახეობა ესე დასხმით ნათლობა როგორც გამონაკლისი ასეა დიდახეში უწყებული. ეს რა თქმა უნდა ამგვარად არ გახლავთ. აქ დასხმითი ნათლობა წარმოდგენილია როგორც ერთ-ერთი გავრცელებული სახეობა. იმიტომ რომ ამა თუ იმ წესის შესრულება საეკლესიო ტრადიციაში უმრავლეს შემთხვევაში ერთსახოვნად არ ხდებოდა. ამაზე ჩვენ წინა საუბრებშიც გვისაუბრია, თუ როგორია სხვადასხვაობა ტექსტობრივი, თუნდაც ისეთ უწმინდეს მსახურებაში, რასაც ლიტურგია ეწოდება, სხვადასხვა ვითარებაში ამა თუ იმ საეკლესიო წესისა და მომავალშიც გვექნება საშუალება, რომ ეს საკითხი კვლავ განვიხილოთ. ამჯერად ამით დავაბოლოებთ, გმადლობთ ყურადღებისათვის. განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბარში შევეხეთ დიდახეს პირველ ნაწილს, როგორც შესაბამის განგთობის გზის პირველი ეტაპისა, განწმენდელობითი, იგივე კათაკმევლური ხარისხისა. აღნიშნავდით, რომ ამ პირველი ეტაპის ღირსეულად განვლელი მაღლდება მეორე ხარისხამდე, მეორე ეტაპამდე, რაც უკვე ეკლესიური ცხოვრების დაწყებას ნიშნავს, ადამიანის ეკლესიის შვილად დაბადებას გულისხმობს. და ამგვარი უდიდესი სიკეთე ადამიანს ეძლევა ნათლისღების საიდუმლოს გზით. თუ ჩვენ მქონდა საუბარი იმაზე, რომ განგთობის გზის მეორე ეტაპზე ადამიანი უკვე გასხივოსნებითად განჭვრეთს უფალს, რომ მას გასხივოსნება, განათლება, გასინათლება ენიჭება, რისი სიმბოლოც გახლავთ მოსეს მიერ აალებული მაყვლის ბუჩქის ხილვა, ანუ ეს ეტაპი, როდესაც ჭეშმარიტება სინათლეში ცხადდება, ამის შესაბამისი გახლავთ დიდახეს მეორე ნაწილი, რაც საკუთრივ ნათლისღების საიდუმლო შესახებ გვაუწყებს. მიუთითებდით, რომ ეს ნაწილი თავისთავადაც მნიშვნელოვანი, ესე იგი არა მხოლოდ განხთობითი პროცესის ასახვისათვის, არამედ თავისთავადაც როგორც ისტორიული დოკუმენტი ამ უწმინდესი საიდუმლო შესახებ,
ამ კუთხითაც უაღრესად მნიშვნელოვანია. ვეხებოდით სწორედ იმ მონაკვეთს ტექსტისას, სადაც ჩამოთვლილია სახეობანი წმინდა ნათლისღების წესისა, რომ ნათლისღება ერთი სახით არ სრულდებოდა და ოთხი სახეობაა დიდაქეში გამოყოფილი. კვლავ შეგახსენებთ ამ სახეობებს. პირველი გამდინარე წყალში შთაფლვითი ნათლობა, მეორე დამდგარ ცივ წყალში შთაფლვითი ნათლობა, მესამე დამდგარ თბილ წყალში შთაფლვითი ნათლობა და მეოთხე სამგზისი დასხმა თავზე მამის ცისა და სულიწმინდის სახელით. მიუთითებდით, რომ ზოგიერთისთვის აი ამგვარი მიმდევრობა ნათლობის სახეობებისა თითქოს იმის მაუწყებელია, რომ მეოთხე სახეობა, კერძოდ თავზე სამგზისი დასხმა, ნათლობის ჩვეულებრივი წესი კი არ უნდა ყოფილიყო, არამედ როგორც რაღაც გამონაკლისი შემთხვევა. ამგვარი რამ დიდაქეს ტექსტისთვის სრულიად შეუძლებელია. აქ არანაირად არ იგულისხმება გამონაკლისი, აქ იგულისხმება კვლავ აღნიშნავთ ერთი და იმავე საიდუმლოს პრაქტიკული შესრულების ოთხ სახოვნება. და ამასთან დაკავშირებით დავიწყეთ კიდეც მსჯელობა იმის მიმართ, იმის შესახებ, რომ ერთი და იგივე ჭეშმარიტება, არსობრივი ჭეშმარიტება გამოვლენითად, შესრულებითად, როგორც პრაქტიკული წესი, ჩვეულებრივ ერთსახოვანი არ არის. უდიდესი და უწმინდესი დასაბუთება ამ აზრისა გახლავთ წმინდა ლიტურგია. წმინდა ლიტურგია, რომელიც ერთი უცვალებელი სულიერი მოვლენაა, რომლის აღსრულების ჟამსაც პური და ღვინო ჭეშმარიტად გარდაიქმნება, ანუ გარდაარსდება მაცხოვრის სისხლად და ხორცად. აი ეს ერთი და იგივე უცვალებელი შინაარსი და საიდუმლო გამოხატულებითად, პრაქტიკული აღსრულების წესით და ამ წესის მწიგნობრული სახით, რა თქმა უნდა, ერთგვარი არ არის. თავის დროზე კარგად არის ცნობილი, რომ არსებობდა მოციქულთა ლიტურგიები, ქართული წყაროების მიხედვითაც, თუნდაც ესა წმინდა ლიტურგია იაკობ მოციქულისა, წმინდა ლიტურგია პეტრესი, ესე იგი თვით ერთ ეპოქაშიც კი ერთსახოვნება ამ წესს, ამ უწმინდეს წესს არ ქონია. მოგვიანებით მეოთხე საუკუნეში მოიხსენებათ იწერება ბასილი დიდის ლიტურგია, რომელიც ტექსტობრივად უდიდესი სხვაობების შემცველია ამ წინა ლიტურგიებთან დაკავშირებით. სულიერად არის აბსოლუტური იგივეობა, უცვალებლობა კვლავ აღნიშნავთ, მაგრამ ტექსტობრივად, ფორმობრივად, გამოვლენის სახით მათ შორის ძალიან დიდი სხვაობა. ბასილი დიდის ლიტურგიის შემდგომ კვლავ ახალი ტექსტი ლიტურგიისა, არც ისე დიდი დაშორებით ბასილის ლიტურგიისგან, დაახლოებით 30 წელი მაქსიმუმ, რიშვალედი, აი ეს მეოთხე წესი, რომელიც დღეს საყოველთაოდაა დამკვიდრებული, წმინდა იოანე ოქროპირის ლიტურგია. ოთხსახოვნება ერთი და იმავე სულიერი მოვლენისა თვალსაჩინოდ გვიჩვენებს, რომ პრაქტიკული გამოვლენა აღსრულებითი წესი, ამა თუ იმ უწმინდესი საიდუმლოსი, არასოდეს არ არის ერთგვარი. ამავე სადასტურებს ისეთივე სიწმინდე და წმინდა მოვლენა, როგორცაა ერთი და იგივე სახარება, ოთხთავი. ძალა, სულიერი შინაარსი, მიზანდასახულობა, არსება ერთი და იგივეა მათეს, მარკოზის, ლუკას და იოანეს სახარებისა, მაგრამ ის რაც ერთი არსობრივად, გამოთქმითად, გამოვლენითად ოთხსახოვანია. ოთხსახოვანია და ეს ორთხივე სახე არანაირად არ შეერწყმის ერთი მეორეს, თავისთავადობას, თავის ღირსებას ინარჩუნებს, ერთი და იმავე შინაარსის შემცველობას თავის თავში სიწმინდით იმარხავს. ჩვენ შეგვეძლო კიდევ უფრო განგვეურცო ეს მშელობა ამგვარი მიმართების შესახებ შინაარსსა და ფორმას შორის და გვეთქვა, რომ თვით ჭეშმარიტების უწმინდეს სიახშია იგივე ვითარება, რომ ღმერთი, რომელიც ერთი ღმრთეება, ერთი არსება, ერთი ბუნება, პიროვნულად ერთი არ გახლავთ. პირი ყოველთვის გამოხატულებაა ბუნებისა. პირი სწორედ ესაა ეკლესიის მამათასწავლებით, პირი და ჰიპოსტასი ისაა, რითაც ბუნება გამოიხატება, ხოლო ბუნება ისაა, რაც ერთი ბუნების მქონე პირთ აერთიანებს და აბსოლუტურად საერთოა მათთვის. ბუნება ცალკე აღებული დამოუკიდებლად არსად არ არსებობს, პირში, გვამოვნებაში ვლინდება იგი, ხოლო პირი და გვამოვნება სწორედ ისაა, რაც, ანუ ჰიპოსტასი, გვამოვნება მოგეხსენებათ ჰიპოსტაში ეს ამოვნება ბერძნულ ტერმინს, პირი და ჰიპოსტასი სწორედ ისაა, რაც თავის თავში არსებას, ანუ ბუნებას გამოხატავს. კვლავ აღნიშნავთ პირის სწორედ გამოხატულება, ამიტომაა, რომ ერთ-ერთ სინონიმურ ტერმინად პირისა, გვამოვნების, ანუ ჰიპოსტასისა, ეკლესიურ ტრადიციაში დამკვიდრებულია უწმინდესი ტერმინი ხარაქტერ ბერძნულად, რაც სხვა არაფერია თუ არა ხატი, გამოხატულება, და ძველ ქართულად ასე ციტარდებოდა: ხატი, ხატება, ხატოვნება. აურაცხელი ნიმუში ამ ტერმინის დამოწმებისა ჩვენ უკვე გამოვაქვეყნეთ ჩვენს წიგნში, შეიძლება დაინტერესებულ მსმენელს რაღაცნაირად სასარგებლოდ აღმოუჩინეს ეს წიგნი ამ კუთხით, სახელწოდებით „მართლმადიდებლური ხატმეტყველება“, რაც 2002 წელს გამოიცა, და ამ წიგნში ჩვენ სპეციალურად ვეხებით საკითხს იმის შესახებ, რომ გარდა ერთი ღმრთეების, ერთი არსობრივი ხატებისა,
რასაც გადმოსცემს ბერძნული ტერმინი მორფე და ქართულად ეს მორფე ითარგმნება როგორც ხატება, ხატი, ხატოვნება. გარდა ამისა არსებობს ჰიპოსტასური ხატი, ხატება, ხატოვნება, რასაც ბერძნულად აღნიშნავს ტერმინი ხარაქტერ და ეკლესიურ სწავლებაში ჩვენ აურაცხელი ნიმუში გვაქვს ამის დამოწმებისა ლიტურგიკულ ტექსტებში ერთარსებასა სამხატოვნებად განვავრცობთ, სამსახატებასა ერთსაბუნებასა მორწმუნენო უგალობდეთ, სამსახატებით და ერთსა არსებით ვიცნობთ ღმრთებასა და სხვა. ასე რომ პირი სხვა არაფერია თუ არა იგივე გამოხატულება ბუნებისა, საზოგადოდ როგორც ტერმინი ჩვენ სამუზენაეს პირს ვაღიარებთ ამავე დროს როგორც სამუზენაეს ხატ, ხატებას, ხატოვნებას, ერთი არსებისას, ერთი ბუნებისას. ასე რომ თვით უზენაესობაში, შეუქმნელობაში, შემოქმედებაში ერთი ღმერთი ერთ ხატოვნად არ ვლინდება, ერთ პიროვნულად არ ვლინდება. ეს უკვე იუდაიზმია, ანუ ეკლესიურ ტრადიციაში საბელიანიზმის ერესია, რასაც მსოფლიო კრებები განკვეთენ და ანათემირებულ ყოფენ. ხოლო ეკლესიური მოძღვრება მიიჩნევს, რომ ერთი არსება, ერთი ბუნება, სამ პიროვნულად, სამ ხატობრივად, სამ გვამოვნებად წარმოჩნდება, იდიდება და ჰგიეს მარადის. იმიტომ რომ თითოეული ჰიპოსტასი თვითსრულია, თვითმდგომია, განუყოფელია დანარჩენი ორისგან, მაგრამ ამავე დროს შეურწყმელიცაა. აქედან გამომდინარე კვლავ აღვნიშნავთ, რომ არ უნდა იყოს გასაგვირი, რომ ეს უზენაესობა ამგვარი ვითარებისა, რომ ერთი არსება სამხატოვნებად იდიდება, ყველგან ცნაურდებოდეს უკვე თვითქმნილებაშიც, რომ ერთი ჭეშმარიტება უქმნელი მარადიული საღვთო ჭეშმარიტება ოთხ სახარებად, ანდა სახარების ოთხ თავად ვლინდება ჩვენამდე. ორივე გამონათქვა მის სავსებით მართმადებლურია. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს ოთხი სახარება ტექსტობრივ შინაარსში, თუ ჩავდებთ ტერმინში სახარება, მაგრამ ამავე დროს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს ერთი სახარება ოთხ თავი, თუ ამ შემთხვევაში სახარებაში კონკრეტულად სულიერ შინაარს ვიგულისხმებთ, საღვთო გამოცხადებით სიბრძნეს ვიგულებთ. აი ეს ჭეშმარიტება, ცხონება, როგორც სახარება ერთია ამგაგებით, მაგრამ მისი გამოხატულება ოთხია, ოთხთავია. ანდა მეორე კუთხე, თუ სახარებად კვლავ აღნიშნავთ ტექსტს ვიგულებთ, ოთხი სახარება არსებობს ერთი ჭეშმარიტებისა, ერთი უფლისა იესო ქრისტესი ჩვენისა. აურაცხელია კიდევ სხვა ნიმუშები დასტურებლად იმისა, რომ საეკლესიო ლიტურგიკულ ტრადიციაში ერთი და იგივე სულიერი მოვლენა ძალიან ხშირად მრავალ სახოვნად აღსრულდება. აქ მრავალ სახოვნება ნებისმიერი კი არ გახლავთ, ჩვენ ესეც მეორე მხარეც აუცილებლად უნდა დავაკონკრეტოთ, რომ როდესაც ერთი ჭეშმარიტება არაერთ სახოვნად ვლინდება, ეს არაერთ სახოვნება, ანუ რამდენიმე სახოვნება გამოვლინებისა ნებისმიერი და თვითნებური კი არ არის, მხოლოდ ის სახოვნებაა ჭეშმარიტი და ის მრავალსახოვნება, რომელსაც ეკლესია კანონიკურად ცნობს. ჩვენ ვთქვით, რომ ერთი სახარებისეული ჭეშმარიტება ოთხ სახარებად, ოთხ თავად წარმოჩნდება, მაგრამ ეს ოთხთავობა ნებისმიერი არ გახლავთ. აურაცხელი სხვა სახარებანიც იყო დაწერილი, რომლებიც რა თქმა უნდა ეკლესიამ ჭეშმარიტად არ ცნო. მხოლოდ ეს ოთხია ჭეშმარიტი, მხოლოდ ეს ოთხია კანონიკური, რომლებსაც არც შეემატება, ესე იგი არ არსებობს ხუთი სახარება, არც დააგლდება. არ შეიძლება რომ თქვა მხოლოდ სამი სახარებაა ჭეშმარიტი და მეოთხე არა. ასევე გახლავთ ნებისმიერ სხვა მოვლენასთან დაკავშირებით, ჩვენ მქონდა შემთხვევა იმისა, გამოგვექვეყნებინა წმინდა მაქსიმიან მხარებლის შესანიშნავი გამონათქვამები და შენიშვნები ზემოხსენებულ წიგნზე წმინდა დიონისე არეოპაგელისა სათაურით საეკლესიო მღვდელმთავრობის შესახებ, და ეს შენიშვნები სწორედ იმას ხატყობს, რომ ერთდაიმავე დროსაც და დროთა განმავლობაშიც ცალკეული საეკლესიო წესი, როგორც გამოხატულებითი სახეობა შინაარსისა, რა თქმა უნდა ძალიან ხშირად იცვლება. კერძო წმინდა მაქსიმე თითქმის ყველა ნაბიძზე აღნიშნავს, რომ დიონისე არეოპაგელისგან, ესე იგი პირველ მეორე საუკუნეების მოღვაწისგან აღწერილი ესა თუ ის საეკლესიო წესი მისი დროისთვის უკვე სხვა გვარადაა. აწესე სხვებრაღე სრულების, ძალიან ხშირად უთითებს ის და განმარტავს შემდეგ თუ მოციქულთა დროს იმგვარად და თვით დიონისე არეოპაგელის დროს, დიონისესგან აღწერილი ფაქტობრივად მოციქულთა დროს გულისხმობს, რატომ იყო იმ სახის, ხოლო მის დროს რატომ შეიცვალა ესა თუ ის წესი. ასევე ამ შინაარსის დამტევია წმინდა ეფრემ ცირის შესანიშნავი კომენტარი იმავე დიონისე არეოპაგელის შრომაზე, სადაც ისამბობს, რომ ადგილობით და ეკლესიათა შორის ჩვეულებაი არს სხვადასხვაობისა წესთა ისაო, რომ ადგილობრივ ეკლესიებში ხშირად ერთი და იგივე სულიერი მოვლენა სხვადასხვაგვარად ფორმობრივად აღესრულება. თუმცა კვლავ ხაზგასმით აღნიშნავდა, ეს აუცილებლად ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რომ როდესაც ვამბობთ სხვაგვარად აღესრულება, ეს სხვაგვარობა არანაირად ნებისმიერი არ არის, არანაირად თვითნებური არ არის. ეს სხვაგვარობა მხოლოდ მაშინაა ჭეშმარიტი, თუ ის საეკლესიო კანონიკით არის ნებადართული, თუ ის კანონიკურად არის მიჩნეული ეკლესიურ ტრადიციაში. აი ეს განსაზღვრავს თვით ამ სხვაგვარობის გარკვეულობასაც, გარკვეულ რაოდენობას, რომელსაც არც აღემატება, რა თქმა უნდა, და არც დააკლდება.
ამრიგად წესთაშორის კვლავ აღნიშნავს სხვადასხვაობას სრულიად თვალსაჩინოა სახეზია და ეს თვით ჭეშმარიტების საფუძველში დევს. ასევეა, რომ ნათლობის საიდუმლო არსით, რა თქმა უნდა, ყოველთვის მაცხოვართან თანადასაფლავებას ნიშნავს, მაგრამ მაცხოვართან თანადასაფლავება რიტუალურად წყლის პროცედურის მხრივ ყოველთვის აბსოლუტურად ერთგვარ უნდა შეიძლება არ ახსოვდეს. სავსებით გასაგებია, რომ გარკვეულ შემთხვევებში ადგილი აქვს მთლიან შთაფლას წყალში, მაგრამ განკვეულ შემთხვევებში ადგილი აქვს წყლის დასხმას. აქაც მხოლოდ ის სახეობებია ჭეშმარიტი კვლავ აღნიშნავთ, რომლებიც საეკლესიო ტრადიციაში ხვდება ჩვენ და უწმინდესი ტრადიცია მათ კანონიზებას ახდენს ფაქტობრივად. ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ წყლის ნებისმიერი შეხება ადამიანთან ნათლობად ჩაითვლება, რამდენადაც აქაც მხოლოდ საეკლესიო უწმინდესი გადმოცემა არის ჩვენთვის განსაზღვრელი. უკიდურესი გამარტივებანი, რა თქმა უნდა, ზოგჯერ სახეზია, დღესაც გარკვეულ პრაქტიკაში დაუშვათ შუბლზე შეხება რაღაც ნაკურთხი წყლისა ბამბით და თითქოს ეს ნათლობად უნდა ჩაითვალოს და სხვა. ყოველივე ეს წარხოცილი ეკლესიისგან, ეკლესიაში კანონიკურად ითვლება მხოლოდ ის სახეობანი ნათლობისა, რაც უწმინდეს ტრადიციაში კვლავ აღნიშნავ დაკანონებულია, დადასტურებულია, გავრცელებულია და შერაცხილია. ეს ძირითადად მაინც ორსახოვნება, ერთი მთლიანი შთაფლა, მეორე თავზე სამგზისი დასხმა წყლისა. ამ უკანასკნელი შემთხვევები ძალიან ბევრია. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რიცხობრივად გარკვეულ ეპოქებში უფრო მეტი იყო, ვიდრე ის პირველი, რომელიც შესრულების თვალსაზრისით უფრო რთულია. რა თქმა უნდა, ეს მეორე სახეობა არასოდეს არ აუქმებს პირველს, ორივე ერთ ძალია და მოწადინებაც კი შეიძლება ჩვენ გამოვთქვათ იმისა, რომ ნეტამც საყოველთაოდ ხილული სახითაც თლიანა შთაფლითი ნათლობა დამკვიდრდეს. რატომ? იმიტომ რომ უფრო შთამბეჭდავია. არა იმ გაგებით, რომ თითქოს შთაფლითი ნათლობა უფრო ნათლავს ადამიანს და დასხმითი უფრო ნაკლებ. ეს არა. მაგრამ ამათვიმ წესის შესრულებისას, ამათვიმ სახურების ახსულებისას ეკლესიურ ტრადიციაში მნიშვნელობა იქცევა აგრეთვე შთამბეჭდაობასაც. ანუ როგორც მას საეკლესიო ტერმინად განეკუთვნება, განცხრომით შესრულებას. აქ რა თქმა უნდა მსმენელისთვის გასაგებია, რომ განცხრომა იმ შინაარს აღარ იტევს, რასაც ის ყოფით მეტყოლებაში გულისხმობს. განცხრომა აქ ნიშნავს შთამბეჭდავად, სულიერად აღსრულებული წესი, რომ ადამიანის გრძნობელობით შთაბეჭდილებაშიც დამკვიდრდება. რა თქმა უნდა, შთაფლითი ნათლობა გაცილებით შთამბეჭდავი იქნება იმ პირისათვის, რომელსაც უკვე მეხსიერება აქვს, შეგნება აქვს და მის გონებაში ეს აღიბეჭდება. ამიტომ და ამგვარი წესი კვლავ აღნიშნავთ მიღებულია კალენდარშიც, ალბათ ბევრ თქვენგანს შეუნიშნავს ამგვარი ფორმულირება, როდესაც რომელიმე წმინდა დღესასწაული მარხვის დღეს ემთხვევა, დაუშვათ თუნდაც წმინდა ნინოს დღესასწაული და სხვა, იქვე შენიშნულია ამ დღესასწაულის განცხრომით აღსრულებისთვის იგი გადატანილია მომდევნო დღეს. გადატანილი იმის გამო, რომ მარხვაში დღესასწაულობის სიჭარბე და დღესასწაულობის სიჭარბე ხშირად ხორციელი სახით ვლინდება მოგეხსენებათ, რა თქმა უნდა ნაკლებ დაშვებულია და დაუშვებელიცა ზოგ შემთხვევაში. ამიტომ განცხრომა რომ ახდეს დღესასწაულს, ანუ შთამბეჭდაობა რომ ახდეს ხორციელი შვების სახითაც, და ეს ხორციელი შვება დღესასწაულთა ჯამს უწმინდესი საეკლესიო ტრადიციაა. ყველა საეკლესიო სამონასტრო ტიპიკონში ჩვენ ვნახავთ მსგავს დაკანონებას ხორციელი შვებისას, რა თქმა უნდა თავის საზღვრებში გასაგებია, მაგრამ ეს ხორციელი შვებაც რომ ძმათათვის, ქრისტიანთათვის, მრევლის წევრთათვის შთამბეჭდავი აღმოჩნდეს, ამიტომაა დაშვებული. კარგად არის ცნობილი, რომ მაგალითად გრიგოლ ბაკურიანის ტიპიკონში ცალკეულ მნიშვნელოვან დღესასწაულებთან დაკავშირებით პირდაპირა იქ მითითებული, როგორ უნდა შეემატოს იმ ტრაპეს, რაც ძმებმა უნდა იხმიონ, სულიერმა ძმებმა, როგორ უნდა შეემატოს თვით სასმელსაც, ღვინოს, უფრო უხვად არის საზრდელი სასმელიც მოწოდებული, იმიტომ რომ ამაშიც უნდა გამოიხატოს ადამიანის სიხარული უწმინდესი დღესასწაულის ჟამს. ხორციელება განუყრელი ადამიანისგან და რამდენადაც ამ დაცემულ მდგომარეობაში ხორციელება აუცილებლად მატერიალურ საზრდელთან არის დაკავშირებული, ეკლესიური მსახურება მატერიალური საზრდელის ცირედი შვებით მიღებასაც, რა თქმა უნდა, აკანონებს და კვლავ აღნიშნავთ, მხოლოდ ის ხორციელი შვება ამ შემთხვევაშიც ნებადართული და ღირსეული და სულიერი, რასაც ეკლესიური კანონიკა შემოსაზღვრავს, და არა თვითნებური და უზომო და უშუალოდ ნაკროვანებისადმი ადამიანთა მიცემა თავისთავის მათდამის შესაკუთრება. ყოველივე ზემოთქმული კვლავ აღნიშნავს, ჩვენ უეჭველად გვიდასტურებს იმას, რომ დიდაქეს ეს უწყებანი მართლაც პირველი საუკუნის ვითარების ამსახველია, როდესაც თუ შესაძლებლობა იყო ადამიანის შთაფლითად ინათლებოდა, თუ ეს შესაძლებელი არ იყო, ის დასხმითად ინათლებოდა. ამ საკითხზე ჩვენ შეიძლება სხვა დროს კიდე უფრო განვარცხოთ ჯერობა, მეტი საბუთის მოტანა ამჯერად აუცილებელი არ არის, კვლავ დაუბრუნდეთ
იმ ჩვენს ძირითად საქმეს, რასაც აღნიშნავდით, რომ ეს ნაწილი, ეს მონაკვეთი დიდაქეს ტექსტისა, ეგრეთ წოდებული ნათლისღებითი ნაწილი, შეგვიძლია ასე უწოდოთ, რაც მოსდევს პირველ ნაწილს, დამოცხურით ნაწილს, ეტაპობრივად შესაბამისია განხთობის გზის მეორე ხარისხისა, რასაც გასხიოსნებითი, გასინათლებითი, განმანათლებლობითი ხარისხი ეწოდება და მართლაც უწმინდესი ნათლისღება ჭეშმარიტი, გამასინათლებელი, გამასხიოსნებელი გახლავთ პიროვნებისა. თვით ქართული სახელწოდებაც ამ დღესასწაულსა ნათლისღება სწორედ ამ სულიერ რეალობას წარმოაჩენს ჩვენ წინაშე და აქვე შეგვეძლო აღგვენიშნა, რომ არამხოლოდ ეს სახელწოდება, არამედ მრავალი სხვა სახელწოდება, რაც ქართულ ენაში საეკლესიო ტერმინად არის დამკვიდრებული, ხშირად ისეთ ღრმა სულიერ თვისებას გამოკვეთს ამა თუ იმ მოვლენისას, რაც სხვა ენებში და სხვა ენოვან ტერმინებში ნაკლებ გამჭვირვალეა. ამ შემთხვევაში თუნდაც ბერძნულად დაკანონებული ტერმინი ნათლობისა გახლავთ ბაპტისმა, რაც ჩარჭობას, ჩაძირვას, წყლის დასხმას, შეღებვას, ესე გარეგან სახეს წარმოაჩენს მაინც ნათლობისას და წყლის პროცედურაზე მიანიშნებს. მაშინ როცა ქართული ნათლისღება აშკარად სულიერი შინაარსის გამომხატველია. თვით რუსული კრისჩენიეც ნაკლებად წარმოგვიჩნდება სულიერი შინაარსის გამომხატველი, უფრო გარეგნულ ხარეზე აქცენტირება. გარეგნულ ხარეზე იმ გაგებით, რომ აუცილებლად ჯვარი გარდაისახება წყალზე, რომელთაც პიროვნება უნდა მოინათლოს, თვით ის პიროვნებაც ჯვრის გარდასახვას იღებს, ჯვრის მფარველობის ქვეშ ექცევა. და ეს არის როგორც ჩანს მნიშვნელოვანი ვითარების განსამარტავად, რომ რუსულად სწორედ ეს სახელი დაუმკვიდრდა. თუმცა აქ ჩვენ მაინც შეგვიძლია რომ უფრო მეტად ბერძნულზე უფრო მეტად რუსულ ტერმინში სულიერი შინაარსის დავინახოთ. ეს სულიერი შინაარსი კერძოდ რას გულისხმობს? გარდა იმისა, რაც აღნიშნეთ, ჯვართან ნათლობას აახლოებს და აიგივებს ზოგ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეკლესიის მამები ზოგჯერ აიგივებენ კიდეც ჯვარსა და ნათლობას, რამდენადაც ნათლისღება სხვა არაფერია, თუ არა მაცხოვართან ერთად თანადასაფლავება. და თანადასაფლავება მხოლოდ მაშინ მოხდება მაცხოვართან ერთად, თუ მაცხოვართან ერთად თანაჯვარს ვეცმით ჩვენ. ნათლობის რიტუალი სწორედ ამას წარმოაჩენს და აღასრულებს ჩვენზე, მაცხოვართან თანაჯვარცმა, თანადასაფლავება და თანააღდგომამა განუყრელად საღვთო დიდებაში. ამიტომ რამდენადაც სწორედ ეს აღსრულება ნათლისღების შედეგად ყველა მორწმუნეზე, ეკლესიის მამები, როდესაც ნათლისღების სახელწოდებებს და სახელებს ჩამოთვლიან, ამ სახელებში ძალიან ხშირად და თითქმის ყოველთვის ჩვენ ხვდება აგრეთვე ჯვარიც, სტავროს ბერძნულად. წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველი პირდაპირ აღნიშნავს, რომ ნათლისღებას, ანუ ბაპტისმას ეწოდება აგრეთვე სტავროს, ისე როგორც სხვა სახელები, მაგალითად მას ეწოდება მადლი, იმიტომ რომ საღვთო მადლიდან იმსჯვანება პიროვნება, ანუ ხარის მადლი ეწოდება მას. რა თქმა უნდა, ბერძნულშივე ეწოდება მას სულიერი შინაარსის გამომხატველი ცნება ფოტისმა, ნათლობა. მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში რაზე გვაქვს აქცენტი? თავისთავად ცხადია, უდიდესმა საეგლესიო მოღვაწეებმა სწორედ ბერძნულ ენაზე განჭირდეს ნათლობის საიდუმლოს უღრმესი, სწორედ გამასინათლებელი, განმანათლებელი, სულიერი ნათლით აღმავსებელი შინაარსი. და ამას ეყრდნობა ქართული ტერმინიც ამ ბერძენ ღვთისმეტყველთა განმარტებებს. და თავისთავად ცხადია, რომ მათვე ამ ბერძენმა ღვთისმეტყველებმა პარალელურ ტერმინად ნათლობას უწოდეს ფოტისმა. მაგრამ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ იმაზე, დაკანონებული ტერმინი რომელია ამა თუ იმ საიდუმლოსი, რომ თვით დაკანონებულ ტერმინშიც კი, რომ ქართულში სწორედ სულიერი წინე შინაარსია წინა პლანზე, ეს გარკვეულწილად ჩვენ მნიშვნელოვანი გვეჩვენება. აი ეს მხარე, რომ მეორე ეტაპს, გასხიოსნებით ეტაპში ესავება ნათლისღების საიდუმლო, განსაკუთრებით ამ საიდუმლოს ქართულ სახელწოდებაშია გამოხატული. ნათლისღება სინათლის მიღებას ნიშნავს, გასინათლებას ნიშნავს, სინათლით ავსებას ნიშნავს. ამაზე აქცენტირება იყო ამ შემთხვევაში ჩვენი მისანდასახულობა, როდესაც ნათლისღების საიდუმლოს აღმნიშვნელ ტერმინოლოგიას ასე ზედაპირულად შევეხეთ. ამ შემთხვევაში ამით დავასრულებ ჩვენ საუბარს, გმადლობთ ყურადღებისათვის. განვაგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენს ბოლო საუბრებში უკვე კონკრეტულად შევეხეთ სმენელს ემახსოვრება დიდაქეს ტექსტის ცალკეული ნაწილების შესაბამისობას განხრთობის გზის ეტაპებთან. განვიხილეთ პირველი ეტაპი, განწმენდელობითი ეტაპი, რასაც შეესაბამება დიდაქეს პირველი ნაწილი, მოძღვრება ორი გზის შესახებ. შევეხეთ მეორე ეტაპსაც, გასხიოსნების, გასინათლების ეტაპს, რასაც შეესაბამება დიდაქეს ტექსტის მომდევნო ნაწილი, ნათლისღების საიდუმლოსთან დაკავშირებული. ამის შემდგომ მესამე ნაწილი დიდაქეს ტექსტისა, რაც ზიარების საიდუმლოს ეხება, უკვე ადვილია მიხვედრა,
შეესაბამება განხთობის გზის მესამე ეტაპს, რაზეც ჩვენ ერთ-ერთ საუბარში შეძლებს დაგვარ დაწვლილებით ვიმსჯელეთ. ესაა ის ეტაპი, რომელსაც სრულყოფის ეტაპი ეწოდება, როდესაც ადამიანი ჭეშმარიტების წიაღში შედის და ჭეშმარიტება ღვთიურობა მის წინაშე უკვე სინათლედ კი არ წარმოჩნდება, არამედ საღვთო სიბნელედ, საღვთო ღამედ, ანუ იმდენად აღმატებულ სინათლედ, რაც შემმეცნებელის გონებას, შემმეცნებელი გონების სულიერ თვალს უკვე წყვდიადად წარმოუჩნდება, ისევე როგორც ხილულ მზეს მზერა მიპყრობილი პიროვნება, რა თქმა უნდა, უმალ უფრო სიბნელედ აღიქვამს ვიდრე სინათლედ. ძველი ქართული ტერმინი რომ გამოვიყენოთ, ზეგარდარეული სინათლე სულიერ თვალს, ისე როგორც მატერიალურ თვალს, თუ ზეგარდარეული სინათლე მატერიალურია, უფრო სიბნელე წარმოუჩნდება ვიდრე ბრწყინვალებად. აი ამ გაგებითაა რომ საეკლესიო მოძღვრებაში მესამე ეტაპად შემოდის ის ხარისხი და ის მდგომარეობა, როდესაც იმდენად ღრმად შეაღწევს პიროვნება ჭეშმარიტებისა და ღვთიურობის სიღრმეში, რომ ეს ღვთიურობა მის სულიერ თვალთა წინაშე ზეგარდამატებული და ზეჭარბი სინათლის გამო საღვთო ღამედ, საღვთო სიბნელე წარმოჩნდება. ლიტურგიკაში ეს მესამე ეტაპი შესაბამისია საეკლესიო საიდუმლოთა შორის ყველაზე აღმატებულისა, საიდუმლოთა საიდუმლოსი, რომელსაც ზიარება ეწოდება, ანუ იმ საიდუმლოსი, როდესაც მაცხოვრის სისხლთან და ხორცთან უშუალო შეზიარება ხდება. მართლაც ისევე როგორც განღვთობის გზაზე ყველაზე აღმატებული ეტაპი სწორედ სრულყოფის ეტაპია, ასევე ამ ქვეყნიურ ცხოვრებაშიც საეკლესიო საიდუმლოთა მონაწილედ გახდომის ჟამს, რა თქმა უნდა, ყველაზე აღმატებული გახლავთ ზიარების საიდუმლო. მაგრამ ზიარების საიდუმლომდე ჩვენ მაინც მირონცხების საიდუმლო უნდა აღვნიშნოთ. ცალკე ეტაპად განღვთობის გზაზე ეკლესიის მამები მირონცხების საიდუმლოს შესაბამის რაიმე საფეხურს არ გამოყოფენ, თუმცა რაღაც ნიუანსი ქვესაფეხურისა ჩვენ შეიძლება მოვიაზროთ, რამდენადაც მირონცხება ჩვეულებრივ ნათლისღების საიდუმლოსთან ერთად აღიქმება. შეუძლებელია ჩვენ ნათლისღება მივიღოთ მირონცხების გარეშე. განუყოფლობა ყველა საიდუმლოსი არსებობს, რა თქმა უნდა, საეკლესიო წიაღში ერთ მთლიანობაა ყველა მათგანისა, მაგრამ ნათლობასა და მირონცხებას შორის თვითქმედებითი კუთხითაც, ასე იგი პრაქტიკული ხილულის სახით აღსრულებითაც, სრული განუყოფლობაა. ერთი ანუ ნათლობა მეორის გარეშე, მირონცხების გარეშე არ არსებობს. მირონცხება იგივეა რაც სულიწმიდის ბეჭედი, სულიწმიდისეული აღბეჭდილობა, ხოლო პიროვნება, რომელსაც სინათლე მიეწოდება და სულიერი სინათლე გამშვალავს მას, ეს სულიერი სინათლე ყოვლადწმიდა სამებისა სულიწმიდისეული მადლით მკვიდრდება მასში, ანუ ყოველი ქრისტიანი და ყოველი მონათლული აუცილებლად სულიწმიდის ბეჭდითა აღბეჭდილი, ისე როგორც გასხიოსნებული და გასინათლებული პიროვნება, ანუ გასხიოსნებითი ეტაპის მიმღები პიროვნება აუცილებლად სულიწმიდის მადლით განიმშვალება. ასე რომ მირონცხების საიდუმლოს ჩვენ განღვთობის გზაზე იგივე მეორე ეტაპი შეგვიძლია განუკუთვნოთ და ასე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეორე ეტაპის ეკლესიური ლიტურგიკული წარმოჩენა, ესაა ნათლობისა და მირონცხების ორი სრული საიდუმლო ურთიერთ განუყოფლობაში. ხოლო მესამე ეტაპს, როგორც აღნიშნეთ, შეესაბამება ზიარების საიდუმლო. ზიარების საიდუმლოს შესაბამისობა ამ მესამე ეტაპთან არათუ ზიარების საიდუმლოს მნიშვნელობას გამოკვეთს, რომ თითქოს განღვთობის გზის ყველაზე აღმატებული ეტაპი შესაბამისია ზიარების საიდუმლო ეკლესიური ცხოვრების წესის მხრივ, არამედ პირუკუ ამ მესამე ეტაპის, სრულყოფის ეტაპის განსაკუთრებულობასა და აღმატებულებას წარმოაჩენს. ეს იმიტომ, რომ ისე როგორც ნათლისღების საიდუმლოს, მირონცხების საიდუმლოს, არც ზიარების საიდუმლოს და ყველაზე მეტად სწორედ ზიარების საიდუმლოს არ ესაჭიროება რაიმე სხვა მოვლენისგან მისი ღირსეულობის გამოკვეთა და დასაბუთება. თუ რამ უაღმატებულესია, თვალშეუდგამია და გონება და აზრშეუდგამია ქმნილებისგან, ეს სწორედ ზიარების საიდუმლოა. საზოგადოდ ყველა საეკლესიო საიდუმლო მიუწვდომელია ქმნილებისგან და ამიტომ ეწოდებათ მათ საიდუმლო, რომ ვერ არა ქმნილებითი გონება, თუნდაც ანგელოზური იყოს ის და ყველაზე აღმატებული ანგელოზთა შორის სერაფიმული გონებაც რომ იყოს, ვერანაირად ვერ შეწვდება სრულყოფილად და სიღრმისეულად არსობრივად, თუნდაც ნათლისღების საიდუმლოს მადლს, მირონცხების საიდუმლოს მადლს და მითუმეტეს ამიტომ ამბობთ ზიარების საიდუმლოს მადლს, რომელიც მართლაც განსაკუთრებულია ყველა საიდუმლოს შორის, რამდენადაც უშუალოდ ღვთის მიღება, შეთვისება ხდება ამ საიდუმლოს ზალით.
ამიტომ ზიარების საიდუმლოს პარალელიზმი განხთობის გზის მესამე ეტაპთან სწორედ ამ მესამე ეტაპის მიმგვარს განსაკუთრებულობას წარმოაჩენს ჩვენ წინაშე, რა განსაკუთრებულობითაც საკუთრივ ზიარების საიდუმლო აღვსილი და შემკობილი. და დიდაქეს ტექსში კვლავ აღნიშნავთ ამ მესამე ეტაპის შესაბამისია სწორედ ის ნაწილი, ის მომდევნო ნაწილი ნათლისღების შესახებ უწყების შემდგომ, კონკრეტულად ზიარების შესახებ რომ გვესაუბრება. თავისთავადაც ისე როგორც ნათლისღებასთან დაკავშირებით ეს ნაწილი გარდა იმისა რომ ის განხთობის გზას ასაჩინოებს ჩვენ წინაშე, თავისთავადაც როგორც დოკუმენტური ტექსტობრივი მონაცემი და უძველესი მონაცემი ზიარების საიდუმლო შესახებ, აი ამ მხრივაც თავისთავადაც უაღრესად მნიშვნელოვანია. თუნდაც ის ფაქტი რომ დიდაქეს ტექსტში წარმოდგენილია ორი ზიარებითი ლოცვა, ერთი ზიარების წინა ლოცვა, ხოლო მეორე ზიარების შემდგომი ლოცვა, აი ეს ორი უძველესი ზიარებითი ლოცვაც კი მხოლოდ ეს ორი ლოცვაც რომ ყოფილიყო დიდაქესგან მოღწეული, ამ ძეგლის განსაკუთრებულობას ჩვენ წინაშე სრულიად ნათლად წარმოაჩენდა. მოგეხსენება, ზიარების წინა ლოცვები უნდა ჰქონდეს საკითხული პიროვნებას, ვინც უნდა ეზიაროს, ხოლო ზიარების აღსრულების შემდეგ ის კითხულობს სამადლობელ ლოცვებს, ზიარების შემდგომ ლოცვებს და მათ სამადლობელი ლოცვები სწორედ იმიტომ ეწოდებათ, რომ ასეთი უზენაესი და უაღმატებულესი სიკეთის ღირსი გახადა საუფლო განგება მესათვის პირი. მთელი ზიარებითი წესი აუცილებლად ამ სამივე ნაწილს გულისხმობს. ერთი, ზიარების წინა მზადება, რასაც გამოხატავს აგრეთვე ზიარების წინა ლოცვაც, შემდგომ საკუთრივ ზიარება, უფლის სისხლისა და ხორცის, უფლის ხორცისა და სისხლის მიღება და შემდგომ სამადლობელი ლოცვის აღვლენა. თუ დღეს ამგვარი ლოცვები საკმაოდ რაოდენობრივია, როგორც ზიარების წინა, ისევე ზიარების შემდგომი, რა თქმა უნდა პირველ საუკუნეში გაცილებით მცირერიცხოვანი უნდა ყოფილიყო და დიდაქეს სწორედ იმ ეპოქას ასახავს, როცა ეს მცირერიცხოვნება ერთეულობას გულისხმობდა მხოლოდ ჯერ კიდევ ერთი ლოცვა ზიარების წინ, ერთი ლოცვა ზიარების შემდგომ. ეს ლოცვები შინაგანად თავისი სულიერი შინაარსით ძალიან ბევრის მეტყველია, მრავლის მეტყველია, მრავალ საგულისხმო სულიერ სწავლებას გვაწვდის ჩვენ და არ შევცდებით თუ ვიტყვით, რომ საზიარებელ ლოცვათა შორის მათი შეტანა არათუ რაიმეს დააკლებს ამ ლოცვათა სულიერ სიღრმეს და მათ სიწმინდეს, არამედ ჩვენი აზრით რაღაცით შეამკობს კიდეც. სწორედ ამ ლოცვებში ის უწმინდესი განჭვრეტა ზიარების პურისა, ევქარისტიული პურისა, რომლისგანაც უნდა მიიღოს მორწმუნე, როგორც ეკლესიური მთლიანობის, ეკლესიური განუყოფლობის მარადიული ქვაკუთხედი, საფუძველი და გნებავთ სიმბოლო. ამ ტექსში კერძოდ ასეა ნათქვამი, როგორც ეს გვახსოვს, როგორც ეს პური, იგულისხმება საზიარებელი პური, მთების ზემოთ მიმოფანტული, იგულისხმება, როდესაც თავთავების სახით ცალკეულ ყანებში იყო ეს გამფენილი, შეიკრიბა და ერთი გახდა, ზე როცა ეს თავთავები მოწეული იქნა და გამოცხვა ერთი პური, ამ გვარადვე შეიკრიბოს ეკლესია შენი სასუფეველში, რომ ეს ხილული თითქოს და დაყოფადობა ეკლესიისა, რაც ამ ქვეყნად სახეზე რომ არსებობს სხვადასხვა რეგიონში ეკლესიები, ქვეყნების ეკლესიები, საქართველოს ეკლესია ვთქვათ, საბერძნეთის ეკლესია, რუსეთის ეკლესია, ძველადაც და დღესაც ანტიოქიის ქალაქები რომ თქვა და ცალკეული მეტროპოლიები, იერუსალიმის, ალექსანდრიის და სხვათა ეკლესიები, მაგრამ ესაა მხოლოდ ხილული განყოფადობა, არსით ამ ქვეყნადაც აბსოლუტურად განუყოფელია მართლმადიდებელი ეკლესია, ერთი მთლიანობა, ისევე როგორც მარადის ერთი მთლიანობა, უფლისკვართია ყველაზე გამოკვეთილი საფუძველი, ქვაკუთხედი და სიმბოლო ეკლესიური ერთიანობისა, როგორც ამაზე ჩვენ დეტალურად გვაუძღებს წმინდა კვიპრიანე კართაგენელი, მისი ეს უწმინდესი სიტყვები და განმარტება ჩვენ წლების წინ გამოაქვეყნეთ. ჩვენთვის სასიხარულო, რომ ეს განმარტება იმ კვიპრიანე კართაგენელისა, რაც საუფლო კვარს შეეხება და რაც ქართველ ერს აუცილებლად უნდა სწოდნოდა, იმიტომ რომ საუფლო კვართის მფლობელი სწორედ ქართველი მართლმადიდებელი ერია და საქართველოს ეკლესია, აი ჩვენთვის სასიხარულო, რომ ეს სიტყვები თანდათანობით ახლობელი ხდება ქართველი ერისთვის, იყენებენ მამ სიტყვებს, ციტირებაც ხდება, მათ შორის უწმინდესსაც ერთი ორჯერ დამოწმებული ჰქონდა ეს სიტყვები წმინდა კვიპრიანე კართაგენელისა, იმიტომ რომ მისგან თქმული, ამ პიროვნებისგან თქმული, ჭეშმარიტად შესაბამისია იმისა, რაც საუფლო კვართის სულიერ რაობაში იგულისხმება. მოგეხსენებათ, საუფლო კვართი არ დახეულა, არ დარღვეულა, რომელიც ზემოითგან კერვილი იყო, სახარებისეული სიტყვები რომ მოიშველიოთ, და ამგვარადვე ამ წუთი სოფელში არასოდეს არ დაირღვევა სულიერი მთლიანობა ეკლესიისა. და ეს ყოველივე აბსოლუტური
გამოხატულებით ცხადი გახდება სასუფეველში, სადაც ყოველი თურთ ყველანაირი აზრით, ყველანაირი ასპექტით ერთეკლესიობა სუფევს და ხგიეს. და ამის სიმბოლო არის გარდა საუფლო კვართისა, როგორც აღნიშნეთ, უფლის პური, ის პური, რომელზეც ლიტურგია სრულდება, რომელიც შეიწირვის, რომელიც მაცხოვრის სისხლად და ხორცად გარდაიქმნება და ჩვენგან მიიღება და შეითვისება. აი ამგვარი შინაარსის, ასეთი ღრმა შინაარსის არსებობა დიდაქეში დაცულ სიარების ლოცვაში, ამ ლოცვის და შემდგომი ორივე ლოცვის განსაკუთრებულ მნიშვნელობას ფიქრობთ თვალსაჩინოდ წარმოაჩენს. ამრიგად დიდაქეს მესამე ნაწილი, როგორც აღნიშნეთ, შესაბამისია განხრთობის გზის მესამე ეტაპისა, სრულყოფის ეტაპისა, რაც უკვე შეგვიძლია ვთქვათ, სიარების საიდუმლო შესაბამისია, მაცხოვრის სისხლისა და ხორცის მიღების შესაბამისია, ლიტურგიკული პურის, იგივე მაცხოვრის სისხლისა და ხორცის, ეს სიტყვა შეგვიძლია მოიშველიოთ ოღონდ ბრჭყალებში, პირდაპირი გასინჯვის, გემების შესაბამისი გახლავთ, იმიტომ რომ მართლაც გემოს მიღება ხდება ამ უდიდესი სიწმინდისა და ამ უდიდეს სიწმინდეს, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ლიტურგიკული პური უწოდოთ, კარგად არის ცნობილი, რომ ეწოდება სეფისკვერი. ის შესაწირავი პურები, რომლებიც ნაწილდება და ის პურიც, რომლისგანაც ტარიგი აღმოიკვეთება, მოგეხსენებათ, ყველა მათგანი სეფისკვერად იწოდება. ამაზეც ამ მხრივაც კითხველისთვის და მსმენელისთვის ცნობილია, ცალკეული პაექრომანი არსებობდა, თუ რამდენი უნდა ყოფილიყო სეფისკვერი, რაც სრულიად უნდა ყოფილიყო, რამდენადაც ყველაფერი გარკვეულია, აურაც ხელი მასალაა, სრულიად ცხადია, რომ თავდაპირველად უდიდეს წილად ერთი სეფისკვერი დაიგებოდა და შეიწიროდა და შემდგომ ეს რიცხვი ხუთამდე მივიდა. ოთხიც არის ხსენებული, ხუთი ძალიან ხშირად უძველეს წყაროებში ყველგან ერთის და ოთხის გარდა რამდენიმე შემთხვევაში ეს ოთხი და იქაც არის ცალკეული ტექსტობრივი მონაცემები, რომ ჩვენ ხუთი უნდა ვიგულისხმოთ, ერთის გარდა ჩვეულებრივ ხუთი პური არის წარმოდგენილი. ხოლო ის შვიდი პური, რასაც ზოგიერთები ერთადერთ ჭეშმარიტ სახედ ლიტურგიისად მიიჩნევენ, გაცილებით გვიანდელია და მხოლოდ ცალკეულ რეგიონში, ცალკეულ ქრისტიანულ, ესე იგი აღსარებლობაში არის დაფიქსირებული. მართლმადიდებლურ ტრადიციაში კვლავ აღნიშნავთ უძველესი დროიდან მოყოლებული ბასილი დიდის ლიტურგიის, იოანე ოქროპირის ლიტურგიის რედაქციებში დაფიქსირებული ანერთი პურია, როგორც ამაზე პეტრე ხარტოფილაქსთან დიალოგისას სრულიად გამოკვეთილი სწავლება ამოცემული, რომ ერთ პურზე აღსრულება ლიტურგიისა სავსები ჭეშმარიტია, თუ კი ლიტურგია საკუთრივ კანონიკურად აღესრულება და ამავე დროს გამოკვეთილად ხუთი სეფისკვარიც ძალიან ხშირად ხდება. მაგრამ ჩვენ ამ ფაქტს ამჯერად რისთვის ვეხებით? შეგვეძლო ყურადღება მიგვექცია თვით სახელწოდებაზე სეფისკვერი, რაც ძალიან ღრმა შინაარსის შემცველი გახლავთ და მორწმუნისგან, ჩვენი აზრით, მრევლის წევრისგან შინაარსობრივ გაცნობიერებას საჭიროებს. რას ვეზიარებით, სახელწოდებითაც უნდა ვიაზრებდეს მას, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში სახელწოდება შინაარს გამოხატავს და მით უმეტეს, როგორც ერთ-ერთ წინა საუბარში აღნიშნავდით, ქართულ ენაში, სადაც უმრავლესობა ქართული საეკლესიო, საკუთრივ ქართული საეკლესიო ტერმინოლოგიისა აქცენტირებულია სწორედ ამა თუ იმ მოვლენის შინაარსზე, როგორც ეს ნათლისღების ტერმინთან დაკავშირებით აღნიშნეთ. სეფისკვერს ჩვენ შეგვიძლია ორი განმარტება მივცეთ და ორივე ჭეშმარიტი შინაარსის გადმოცემად მივიჩნიოთ, იმიტომ რომ ეს საზოგადოდ არის ამგვარი გაგება საეკლესიო ტრადიციაში, ამაზე უკვე აღნიშნავთ, რომ ერთი და იგივე მოვლენა შეიძლება ერთჯერადად, ერთპიროვნულად, ერთსახოვნად არ გამოიხატებოდეს, მრავალჯერადი სულიერი მნიშვნელობა ერთი შინაარსის დამტევი შეიძლება იყოს და ყველა ეს გამოხატულება, თუ კი ის საეკლესიო კანონიკა შეესაბამება, რა თქმა უნდა ჭეშმარიტია, ისევე როგორც ოთხთაობა სახარებისა, ისევე როგორც ოთხი ლიტურგია, ერთი უწმინდესი მსახურებისა და სხვა. ამ შემთხვევაშიც აღნიშნულ ტერმინ სეფისკვერი შეგვიძლია ჩვენ ორი გააზრება მივცეთ. კარგად არის ცნობილი, რომ კვერი, ეს გამოკვეთილად ქართული სიტყვაა, კვერი, ჩვენ ფიქრობთ, რომ კვერი საყოველთაო გავრცელებით უნდა ყოფილიყო გამოყენებული მანამ, სანამ ქართულ ენაში ტერმინი პური დამკვიდრდებოდა, პური, რომელიც ბერძნული სიტყვაა, პიუროს, გარკვეულ პერიოდში დამკვიდრდებოდა ქართულ ენაში, მაგრამ შეუძლებელია ქართულ ენას არ ჰქონოდა აღნიშნვა საკუთრივ პურისა, რაც განუყოფელია საერთოდ ქართველი ცხოვრებისგან და აი ჩვენ ვთვლით, რომ ამ ბერძნული სიტყვის გავრცელებამდე იმავე შინაარსით, ესე იგი პურის აღნიშნულად, ზოგადი ხმარებით სწორედ კვერი უნდა ყოფილიყო. დღეს კვერი, რა თქმა უნდა, შემონახულია გარკვეული მნიშვნელობით ის სინონიმ
მინიმუმი ან პურისა, მაგრამ საყოველთაო გავრცელებით რა თქმა უნდა არ არსებობს და ტერმინის ეპისკვერი ჩვენი აზრით შესაძლოა ამსახველი იყოს სწორედ იმ უადრესი ეპოქისა, როდესაც კვერი საყოველთაო გავრცელებით სარგებლობდა როგორც პური. ასე რომ კვერი რა თქმა უნდა პურია, პურის აღნიშნელია გამოცხობილი პურის გამოხატველი ტერმინი უნდა იყოს. რაც შეეხება სეფის, მომდინარეობს 900 სიტყვისგან სეფე, რაც როგორც კარგახანია გარკვეული არის ირანული ფალაური საშუალო სპარსული სიტყვა სეპუხ და სეპუხ, რომელიც ზეპურის ფორმითაცაა ქართულში, ჩვეულებრივ ნიშნავს წარჩინებულს, დიდებულს, დიდგვაროვანს, აქედანაა სეფე ქალები დაუშვათ, და ზეპურნი დედანი, რაც შუშანგის წამებაში ხვდება, სწორედ წარჩინებულ დედებს ნიშნავს. თუმცა ზეპური ამავე დროს ნიშნავდა სულიერ სიმდიდრესაც, მდიდრულსაც, ის ხშირად გადმოსცემდა ბერძნულ პერიუსიოს, აი ასეთ ტერმინს ძველახთმაში, პერიუსიოსის შესატყვისი რამდენჯერმე არის სწორედ სიტყვა ზეპური. ზეპური ნიშნავს გამორჩეულს, რჩეულს და სოციალური წარმოშობით თუ ვიტყვით წარჩინებულს, დიდგვაროვანს და ზოგადი აზრით კვლავ აღნიშნავთ რჩეულს, გამორჩეულს. ასე რომ სეფის სკვერი ორგვარად შეიძლება ჩვენ განმარტოთ. ჯერ ერთგვარად შეგვიძლია განმარტოთ, რომ ესაა რჩეულის პური, სეფის სკვერი, რჩეულის სკვერი, ანუ რჩეულის პური. მაგრამ თვით რჩეულში შეგვიძლია ორი შინაარსი ჩავდოთ. დავიწყებთ შედარებით ქვემორი შინაარსით, რომ უფრო ზემორემდე ამაღლდეთ, და ეს ქვემორი შინაარსი ამგვარია: ამ რჩეულში ეჭვი არა უნდა იგულისხმებოდეს ის ჭეშმარიტი ქრისტიანი, რომელიც ზიარების ღირსი ხდება. ის რჩეულია, ვინც ზიარების ღირსი გახდა, ის აუცილებლად რჩეულია, ის ჭეშმარიტი ქრისტიანია. საზოგადოდ ყოველი ნამდვილი ქრისტიანი რჩეულია, როგორც ამაზე ეკლესიის მამები ჩვენ კონკრეტულ სწავლებას გვაწვდიან და განსაკუთრებით წმინდა გრიგოლ ნოსელი, რომელსაც აი ამ პიროვნებას აქვს ასეთი შესანიშნავი ნაშრომი, რა არის სახელი და აღთქმა ქრისტიანის, აი ამგვარი სახელწოდების თხზულება ჩვენ მისი თარგმანი გამოვაქვეყნეთ თბილისის სასულიერო აკადემიის შრომების პირველ ტომში, ძველი ქართული თარგმანიც არსებობს წმინდა გიორგი მთაწმინდელისა, და აი ამ შრომაში წმინდა გრიგოლ ნოსელი ჩვენ გვაუწყებს, რომ ქრისტიანად წოდება იმდენად დიდი სიწმინდეა, იმდენად დიდი პასუხისმგებლობაა და იმდენად დიდი გამორჩეულობაა, რომ ამ სახელის მქონეს იმის უფლება არ აქვს, რომ თავისი რაიმე ქმედებით ამ სახელში ნაგულისხმების საღვთო შინაარსი საეჭვო გახადოს სხვებისთვის, სხვების თვალთაწინაშე და შეურაცხოს ეს სიწმინდე. ქრისტიანი უკვე რჩეულია და ვინც რჩეულია, რჩეულია არა ამპარტავნულად, არამედ პირველ რიგში და აუცილებლად პასუხისმგებლობითად, რომ მან დიდი სიწმინდე იტვირთა და პირველ რიგში ესა არჩეულობა, ხოლო მეორე რიგში რჩეულობა საკუთრივ რჩეულის მსახურობას ნიშნავს და ერთადერთი და ბუნებითი რჩეული თავად მაცხოვარია იესო ქრისტია. ისე როგორც ყველა ქრისტიანი ქრისტეს კვალს შედგომილია, ქრისტესებრია, ქრისტესებრობა უკვე აბსოლუტურ გამორჩეულობას ნიშნავს ყველა სხვა ადამიანისგან და ამ გამორჩეულობის დადასტურება ზიარების საიდუმლოს ღირსად გახდომა. ამდენად რჩეულის პური ზიარების საიდუმლოსთვის ღირსად გამხდარის ღირსის პურია და ამ ნიშნით გამორჩეულის პური, ანუ იგივე ქრისტიანის პურია, ჭეშმარიტი ქრისტიანის პურია, რომელიც ეზიარება. მზიარებლის პურია, სხვაგვარად ასეც შეგვიძლია ვთქვათ. ეს ერთი. და მეორე, როგორც უკვე ნაწილობრივ აღვნიშნეთ, ერთადერთი და ჭეშმარიტი და ბუნებითი რჩეული, ისე როგორც ერთადერთი ჭეშმარიტი და ბუნებითი ცხებული, ანუ ქრისტე განკაცებული ძეგმერთია, ასევე ერთადერთი და ბუნებითი რჩეული, იგივე განკაცებული ძეგმერთია, იგივე მაცხოვარია იესო ქრისტია და შესაბამისად ეპისკვერს ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ რჩეულის პური, იმ აზრით, რომ ესა იგივე იესო ქრისტეს პური, ის პური, ანუ მისი სხეული, რომელსაც ყველა მორწმუნე იღებს. აი ეს შინაარსი შეგვიძლია ჩავდოთ ტერმინს ეპისკვერში და ფიქრობთ ამ ხრივაც ნათლად წარმოჩნდება ქართული ტერმინის ჭეშმარიტი ღვთისმსულიერება. თუ გავიხსენებთ, რომ ამავე ტერმინის ბერძნული ადეკვატია არსებითად ტერმინი პროსფორა, რაც სიტყვასიტყვით თუ თარგმნით მირთმევას ნიშნავს, ანდა გადატანითი მნიშვნელობის შეწირვას, რა თქმა უნდა გაცილებით მეტად ეს ტერმინი გარეგნულ მხარეზე აქცენტირებული შედარებით ქართულ ტერმინთან. თუმცა ეპისკვერს ბერძნულში ეწოდება აგრეთვე ანტიდორონი, რაც ქართულად სიტყვასიტყვით შეიძლება ასე ითარგმნოს ნაცვალძღვენი. ისიც არსებითად გარეგნულ მომენტზეა, თუმცა ჩვენ როცა გარეგნულობას აღნიშნავთ, აბსოლუტურად გამიჯნულად, რა თქმა უნდა, სულიერისგან არ ვიაზრებთ მას. სულიერი ყველგან შევალავს გარეგნულს, აქცენტირება რომელზეა, ამაზე ვჯელობთ ჩვენ. ანტიდორონი, ანუ ნაცვალძღვენი, იმიტომ ეწოდება ეპისკვერს, ესეც საყურადღებოა, რომ ძველად მორწმუნეებს მიჰქონდათ ეკლესიაში შესაწირად, ანუ ძღვნად, ის პურები, რომელთაგანაც ყველაზე კარგი პური, ყველაზე კარგად გამომცხვარი პური გამოირჩეოდა და მასზე ლიტურგია აღსრულდებოდა. ანუ ჯერ მრევლის წირავდა პურებს ეკლესიას და პურს
და შემდეგ ეს პური უკვე წმინდაქმნილი, დაგებული, მაცხოვრის სისხლად და ხორცად გარდაქმნილი, უდიდეს ზღვენად და საფუძვლად უკანვე უბრუნდებოდა მათ. ესაა სწორედ ნაცვალცხვენი, ანუ ანტიდორონი. ზოგჯერ თითქოს ამ პურს ეწოდება აგრეთვე პროსკომიდიას, თუმცა პროსკომიდიას ბერძნული ტერმინი დაგანონებულია საკუთრივ კვეთის, ესე კვეთის ნაწილი, რაცაა ეს უწმინდესი და ყველაზე აღმატებული ნაწილი ლიტურგიისა, იმის აღნიშნულად საკუთრივ სიტყვა კი პროსპორას გავსად მიტანას, მირთმევას ნიშნავს, ანუ იგივე შეწირვას. კვეთის ჟამ სწორედ შეწირვა აღსრულდება წმინდა პურისა, ისე როგორც მაცხოვარი მსხვერპლად შეიწირა კაცობრიობისათვის. ამგვარადვე ეს პური შეიწირება როგორც მაცხოვრის ჭეშმარიტი სხეული და შემდეგ იგი საზიარებელ პურად, საზიარებელ სიწმინდედ დაიგება მრევლისთვის. აი ამის შესაბამისია დიდაქეს მესამე ნაწილი, რაც თავისთავად გაღრთობის გზაზე არსებული მესამე და ყველაზე აღმატებული ხარისხის სრულყოფის ხარისხის იგივეობრივია. გმადლობთ ყურადღებისათვის.